სახელი გვარი თედო რევაზიძე ისაკაძე 1939 წლის დაბადების ადგილი ქალაქი თბილისი ცოტა რამ თქვენი ოჯახის წევრების შესახებ 1939 წლიანი მეუღლე მარინა გურამისასული ხუბულური ლიტერატურის მუზეუმის უფროს მეცნიერ თანამშრომელი და ვაჟიშვილი 5 წლის გიორგი. თქვენ ძირითადი პროფესია. აქ თუ სპეციალობა იგულისხმება გახლავართ ფილოლოგი დიპლომით, მაგრამ თვლი რომ ბოლო წლებში ჩემი ძირითადი პროფესია გახლავთ პოლიტიკოსი. ბოლო შემთხვევაში მე აქეთკენ ვისწრაფვი და მიმაჩნია რომ დღეს დამკვიდრებული ტენდენცია, როდესაც პოლიტიკოსობა რაღაც მეორადი დამატებითი პროფესიის მსგავსი რამ გახდა, არ შეეფერება ცივილიზებულ ქვეყანას და მთელი ჩვენი საზოგადოება უნდა ისწრაფოდეს. თავად პოლიტიკოსობის პრეტენზიის მქონე ხალხი ისწრაფოდეს იმისკენ, რომ პროფესია ჩადგეს ძირითად, პოლიტიკოსობა ჩადგეს ძირითადი პროფესიების რიგში. როგორ გახდით გუბერნატორი? საკმაოდ მოულოდნელად ჩემთვის სახელმწიფოს მეთაურის დავალებით დამიძახეს მასთან. საუბარი მეგონა რომ შეეხებოდა ალბათ ჩემს მაშინდელ მდგომარეობას, თანამდებობას გახლდით ახალგაზრდობის საქმეთა დეპარტამენტის თავმჯდომარე. ჩვენი პრობლემების განხილვის შემდეგ მან შემოთავაზა რომ თავისულიყავი სახელმწიფო წონებულად გაჭალეჭუმისა და ქვემოსვანეთის მხარეში. ეს შეფთვის იმდენად მოულოდნელი გახდათ, რომ ორი დღე მოვითხოვე მოსაფიქრებლად, ორი დღის მერე დავთანხმდი და ვფიქრობ უკეთეს სწორად. ცოტა რამ გაჭალეჭუმისა და ქვემოსვანეთის რეგიონის კულტურულ ცხოვრებას. ეს რეგიონი ყოველთვის ქუხდა თავისი აქტიური კულტურული ცხოვრებით. საკმარისია მხოლოდ ონის სახალხო თეატრის დასახელებაც, რომელსაც არასოდეს არ ქონია პროვინციულობის ელფერი, და აღსანიშნავია ბატონ გიგა ჯაფარიძის დამსახურება ამ სფეროში. დღეს სამწუხაროდ როგორც ყველგან კულტურული ცხოვრება უკვე ისეთი ჩქეფარებით არ მიედინება. მას ბევრი ობიექტური მიზეზი აქვს, მაგრამ აქვს ბევრი სამწუხაროდ სუბიექტური მიზეზიც, ის ამ ოფრაზეც ჩვენ უკვე ინტენსიურად მუშაობთ. გუბერნატორის ფუნქციები. გუბერნატორის ფუნქციები კაფეოთ არის განსაზრული ჩვენს დებულებაში და ძირითადად ჩვენს ფუნქციებში შედის სამხარეო პრობლემების კოორდინაცია. გუბერნატორის ინსტიტუტი არ გახლავთ, ადგილობრივი თვითმმართველობის ინსტიტუტი, ეს არის ცენტრის წარმომადგენლობა ადგილზე და ამდენად ედვარი ხიდი ვართ ადგილობრივ თვითმმართველობასა და ცენტრალურ ხელისუფლებას შორის. როგორ მიმდინარეობს პრივატიზაციის პროცესი თქვენს რეგიონში? ისევე როგორც ალბათ ყველგან, ძალიან ქაოტურად. ამას ერთვება ისიც, რომ ადგილობრივი მოსახლეობა ნაკლებად მსხვილ უნარიანია და ძალიან ბევრი პრობლემები გვაქვს უკვე პირდაპირ მიღებით წესისათვის განსაზღვრული ობიექტების შესყიდვაზე. კოლექტივებს უჭირთ პრინციპში თანხების გამონახვა და ამ ობიექტების შესყიდვა. ჩვენ ამ პრობლემაზე ვფიქრობთ და გვინდა რომ კომპლექსურად მოვუდგეთ მას. ახალგაზრდობის ემიგრაციის პრობლემა რაჭა-ლეჩხუმისა და ქვემოსვანეთის რეგიონში. ეს პრობლემა ამ მხარეში გამომდინარე იქიდან, რომ მთიანი მხარეა, ყოველთვის იყო, მაგრამ ის ტემპები, რომელიც ეხლაა, ამ ტემპებს შეიძლება კატასტროფული უწოდოთ. რეალურად მოსახლეობის 70% ხანშესული ასაკისაა, ეს იგი ხდება ძალიან ინტენსიურად მოსახლეობის დაბერების პროცესი. ახალგაზრდობა ალბათ მონატრებული
უფრო კომფორტულ გარემოს ძირითადად ბარსეტანება და ამის რეგულირება რაღაც ძველებურად ადმინისტრაციული მეთოდით ჩვენ შეუძლებლად მიგვაჩნია და ამ საგით ალბათ უშველის ის რაც თავისთავად ბევრი პრობლემის წამალი გახლავთ კერძოდ სამუშაო ადგილების შექმნა ასპარეზის მიცემა ახალგაზრდობისათვის და ყოველხრი ხელშეწყობა. რა სიტყვით სამხარეო მოწყობაზე? მე ამ საკითხზე არაერთგზის გამოვთქვი ჩემი აზრი და მიმაჩნია, რომ სახელმწიფოს მეთაურის ეს გადაწყვეტილება ერთ-ერთი ყველაზე კაფიო ნაბიჯია, რომელიც დაეხმარება ჩვენს ქვეყანას გამოვიდეს ეკონომიკური და პოლიტიკური კრიზისის მდგომარეობიდან. ეს არის, მე ვიტყოდი, ეკონომიკური აზროვნების შემოტანა პოლიტიკაში, როდესაც ისეთი საკითხის გადაწყვეტა, რასაც ადმინისტრაციული ტერიტორიული დარაიონება ქვია ქვეყნის, ამ საკითხის გადაწყვეტაში ფუნქციონირებს და შემოვიდა უკვე ეკონომიკური მიდგომა. ადრინდელი მიდგომა ამ საკითხზე, კერძოდ რაიონების არსებობა, ცოტა მოძველებული თბილად რომ ვთქვათ გახლავთ და ძირითადად იმ წყობილების მენტალიტეტის ასე ვთქვათ ნაყოფი იყო, რომელშიც ჩვენ ცხოვრობდით, კერძოდ სოციალიზმის. რა ხდებოდა? ხდებოდა ასე თუ ისე შედარებით უფრო მჭიდროდ დასახლებული დაბის ან ქალაქის დაფიქსირება რაიონის ცენტრად და შემდგომ გარშემოსოფლების მასზე მიმაგრება. ეს გახლდათ ადმინისტრაციული მიდგომა რაიონების რეგიონალური მოწყობის თვალსაზრისით. ხო, სამხარეო მოწყობა, თვითონ მხარე უკვე გახლავთ ეკონომიკურად თვითკმარი რეგიონი და საუბარია იმაზე, რომ ყველა რეგიონმა გამომდინარე საბაზრო ეკონომიკის პირობებში არსებობიდან შეძლებს დაგვარად და იმაყოფილოს თავისი მოთხოვნები თვითონვე. ამის შესაძლებლობები ჩვენ გვაქვს და დღევანდელი დარაიონებაც, რეგიონებად დაყოფაც სწორედ ამ საკითხიდან გამომდინარე გახლდათ და მიდგომა აქ იყო, ამ მიდგომაში პრიორიტეტი მიენიჭა ეკონომიკურ მიდგომას. მე ვფიქრობ, რომ ის ცნობილი აგლომერაციული ეფექტი, რომელზეც ჩვენი ეკონომისტები საუბრობენ, სულ მალე ამოქმედდება და მოსახლეობა სულ მალე საკუთარ თავზე აღიქვას ამ ეფექტის მნიშვნელობას. ხარ თუ არა ოპტიმისტი? Ну, ცხადია, ვარ ყოველ შემთხვევაში, ასე მეჩვენება. რა პრივილეგიებით სარგებლობს გუბერნატორი? არ ვიცი, ყოველ შემთხვევაში ესეთი ჩამოყალიბებული სქემა ჯერჯერობით პრივილეგიების არ არსებობს და მე თვითონ პირადად ვერაფერ პრივილეგიას ვერ ვიცნობ. Ну, ერთი არის რეგიონში შესვლის დროს შემანთანას აჩხეგავ. Так то ара пиради дацва. Не вици, ро мекутнис, тунца ауцилеблоба шежжробит ვერ გზნობ, მაგრამ ესე უკეთი ნაბიჯები არ გადამდგამს, მაგრამ როცა უკვირდები, მე მგონი, მალე გამჭირდება. რა შეგიძლიათ დაპირდეთ საჯაროდ რეგიონის მოსახლეობას? მე მქონდა რეგიონის მოსახლეობასთან ყველა რაიონში თითქმის რამდენიმე შეხვედრა. მე არ მინდა ამ თემაზე გავავრცო ჩემი საუბარი, შემიძლია ვთქვა მოკლედ და დავპირდე ის, რომ მართლა ყველაფერს დავაკეთებ იმისათვის, რომ მოევლოს პრობლემებს, იმ პრობლემებს, რომლებსაც მე ვიცნობ, ვიცი რა უნდა ვაკეთო და აქედან გამომდინარე მაქვს იმედი, რომ მაგრამ დაწყვეტა შეიძლება. რა თქმა უნდა, ზოგადად ნათქვამი ფრაზაა, მაგრამ შეეცდები საქმეში დავკონკრეტო. თქვენი კუთხური წარმოშობა, რაჭველი გახლავართ სოფელ მუხლიდან, ამურლაურის რაიონიდან. წარმოშობით, მეოთხე თაობაა თითქმის წამოსულები ვართ. წამოსულები არიან ჩემი წინაპრები რაჭიდან, მაგრამ
ყოველთვის მიმიწევდა ამ კუთხეში და ალბათ აგული ბედისწერაც იყო ის, რომ მე მომიწია აი ამ თანამდებობაზე მიბრუნება ჩვენს ისტორიულ ხარეში, ასე ვთქვათ, კუთხეში. რა არის პატრიოტიზმი? ძალიან ფილოსოფიური შეკითხვა, არ ამგონია ამაზე მოკლედ ამომწვარავი პასუხის გაცემა შეიძლებოდეს. ალბათ ის, რის გარეშეც შეუძლებელია სახელმწიფოს არსებობა და ამ სახელმწიფოში მოქალაქეების არსებობა. რა არის დემოკრატია? აგრეთვე ანალოგიურად რთული შეკითხვაა და კითხან შეიძლება ამაზე საუბარი. პრინციპში თვითონ სიტყვა და მისი თარგმანი ხალხის მართველობა ალბათ არ ასახავს ზუსტად იმას, რაც მასში იგულისხმება. ალბათ მოკლედ თუ ვითქვით, ეს არის ყველაზე ოპტიმალური სისტემა, რომელიც არეგულირებს ხალხისა და ხელისუფლების ურთიერთობას. ძალისმიერი სტრუქტურები დემოკრატიულ საზოგადოებაში. პრინციპში მე პოლიტიკის თეორიაში ერთადერთ მიმდინარეობას ვიცნობ, ეს არის ლიბერალიზმის უკიდურესი რადიკალური მიმდინარეობა, ანარქისტები, რომლებიც უარყოფენ საერთო ძალისმიერ სტრუქტურებს სახელმწიფოში და ზოგადად სახელმწიფო ხელისუფლებას, როგორც ასეც. ზოგადად ხელისუფლება, რა თქმა უნდა, ძალმომირების ელემენტებს შეიცავს, მაგრამ ეს ის დემოკრატიულ სახელმწიფოში ეს ის ოპტიმალური დოზა, რომელიც საჭიროა ზოგადად საზოგადოების განვითარებისათვის. მორალური პრინციპები, რომელსაც არ ღალატობთ. ჩემ მორალური პრინციპები, როგორც ქრისტიანის, აბსოლუტურად ემთხვევა მოსეს დეკალოგს, ათმცნებას, და ვცდილობ არ გადავუხვიო მათ, რამდენად გამოდის, ალბათ ხშირად არ ვერ გამოდის. თქვენი თავის პრობლემები. მე ამ პრობლემებში ჩახედვა მომიწია ჩემი თანამდებობიდან გამომდინარე, გახდით ახალგაზრდობის საქმეთა დეპარტამენტის თავმჯდომარე. ამ თემაზე ძალიან ბევრი შეიძლება ისაუროს კაცმა, მაგრამ ზოგადი, სადანაც მიდის ეს პრობლემები, ზოგადი ფორმულა თუ შეიძლება ასე ითქვას, ასე შეიძლება გამოვთქვათ. დიდი ხნის მანძილზე ახალგაზრდობა მოკლებული იყო ასპარეზს, რასაც მე ვფიქრობ ეხლა ერევლება. რა არის ყველაზე მთავარი და მნიშვნელოვანი თქვენთვის ადამიანებთან კონტაქტის დროს? ჩემ თავს ყველაზე დიდ დამსახურებად ვუთლი ამ ბოლო ხანებში იმას, რომ ვისწავლე ადამიანის მოსმენა. ყოველთვის ვცდილობ, მიუხედავად იმისა, რომ სკეპტიკოსი გახლდით, შეიძლება ეხლაც ვუნებით, ყოველთვის ვცდილობ ბოლომდე მოუსმინო ადამიანს ყოველგვარი ჩაკითხვების და შეწყვეტინების გარეშე. ზოგჯერ ძალიან რთული პროცესია, მაგრამ საბოლოო ჯამში ეს პოლიტიკოსისათვის დიდ შედეგს იძლევა დასკვნების გამოტანის დროს. გაიხსენეთ რომელიმე ეპიზოდი თქვენი ცხოვრებიდან. მე არ გახლავართ იმ ბიოგრაფიის მქონე ადამიანი, მიგირდეს რომელიმე ეპიზოდით ტელემაყურებლების შეწუხება. თქვენთვის სამაგალითო ქვეყანა. ჩემთვის პირადად ამერიკის შეერთებული შტატები, თუმცა მიმაჩნია, რომ საქართველოსთვის იგი ნაკლებად სანიმუშო იქნება. ალბათ ნიმუშად საქართველომ უფრო ტრადიციული, ეგრეთ წოდებული ტრადიციული ქვეყნები უნდა აირჩიოს, ალბათ პირველ რიგში დიდი ბრიტანეთი და გერმანიის ფედერაციული რესპუბლიკა. თქვენი გატაცება. პრინციპში ამ უამრავმ გატაცებამ კინაღამ დამღუპაო როიტვიან, რადგან ბევრ რამეში, ბევრი მიმართულებით აღმოაჩნდა პატარა ნიჭი და ალბათ ხშირად მიწევდა დახარჯვა ამა თუ იმ სფეროში. ხატავდი, წერდი, მუსიკას ისე ვთქვათ ვცდილობდი გარკვეულად ჩემი სიტყვა მეთქვა, მაგრამ ამ გაფანტვამ, რა თქმა უნდა, ნაყოფი არ გამოიღო და ასე ვთქვათ დიდი ნიჭი საბოლოო ჯამში გამოირგვა, რომ არც ერთ მაგაში არ აღმოაჩნდა. მე იმას არ ვასაბუთებ, რომ მაინდამაინც პოლიტიკაში გახლავართ, უნიკალური განუმეორებელი და ნიჭიერი პიროვნება,
მაგრამ ყოველ შემთხვევაში ამ ეტაპზე ვატყობ, რომ ბევრი რამ გამოდის. ცოტა რამ თქვენს მეგობრებზე. ალბათ ყველაზე საამაყო ჩემთვის ის გახლავთ, რომ ვარ ძალიან ბევრი მეგობრის პატრონი, იმდენად ბევრი მეგობარი მყავს, რომ ალბათ ჩვენი სამეგობრო რაოდენობით ბევრ ეხლა არსებულ პარტიას გადააჭარბებს. რა მოგბეზდათ და რა მოგენატრათ? ძალიან ბევრი რამ მომბეზდა, თუ კითხვიდან გამომავალთ, მომენატრა ის მდგომარეობა, როდესაც არაფერი იქნება მოსაბეზრებელი. ვინ არის თქვენთვის ყველაზე ახლო და საინტერესო მწერალი, მუსიკოსი, მხატვარი? მწერლებიდან აუცილებლად ექში თომას მანი და ალბათ იგი დარჩება ყოველთვის იმ წერლად, რომელსაც მე ვეთაყვანები ყოველთვის დიდი სიამოვნებით და დიდი მოლოდინით ველოდი მარკესის ფრომის თუ საუბარია არამარტო ხატულ ლიტერატურაზე, სამეცნიერო ლიტერატურაზეც მე ფრომს ვახსენებდი. ძალიან ამ ბოლო ხანებში ძალიან ცოტა დრო მაქვს იმისათვის, რომ ჩავხედო და ვიმუშაო სამეცნიერო ლიტერატურაზე, მაგრამ არიან წერლები, რომლებსაც თუნდაც სამეცნიერო ლიტერატურაში, რომლებსაც მე ყოველთვის ვიცლი და რახან ფრომი, ფროიდი, რუდოლფ შტაინერი ვახსენე და მინდა ვახსენო მათი ნაწარმოებები, ჩემთვის ხშირად ხატრული ნაწარმოებების ტოლფასია და მე მათთვის ყოველთვის ვიცლი. მუსიკოსებიდან თუ კლასიკაზე შევჩერდებით, ალბათ გუსტავ მალერი, მოცარტის ხასიათზეც ხშირად ვარ ხოლმე. თანამედროვეთაგან ძალიან მიყვარს არმანდო ტროვაიოლი, ნინო როტა, შეიძლება ფელინის ამ კინორეჟისორის სიყვარულის გამო. ხოლო მხატვრობიდან ზოგადად ვარ თავყანისმცემელი მიმდინარეობისა, რასაც იმპრესიონიზმი ეწოდება. ალბათ ტულუზ ლოტრეკი, ესეც მისი ბიოგრაფიიდან, შეიძლება მისმა ბიოგრაფიამაც განსაზღვრეს ჩემი სიმპათიები. ქართველებიდან აღნიშნავდი ირაკლი ფავჯიანს და ჩემს მეგობარს გია ბუღაძეს. თქვენი ძირითადი მიზანი ცხოვრებაში? ძალიან მიჭირს ამ თემაზე საუბარი, იმიტომ რომ ესეთი გამოკვეთილი საბოლოო მიზანი ჩემთვის ჯერჯერობით არ არსებობს და არც მგონია როდესმე ასეთი რამ გამოიკვეთოს. ჩემთვის ცხოვრება პროცესია, რომელიც მიდის, იცვლება კრიტერიუმები, იცვლება მიზნებიც. ამჯერად უახლოესი ჩემი მიზანი გახლავთ, რაც შეიძლება სწრაფად გავერკვე რეგიონის პრობლემებში, რაც შეიძლება სწრაფად და ეფექტურად ვიმუშაო იმ პრობლემების დაძლევაზე, რომელთა მოგვარებაც მე ვფიქრობ, რომ სწრაფად შეიძლება. მოკლედ გეგმების შესახებ, ალბათ წინა კითხვაში მე ამ კითხვას უპასუხე. ერთი წუთი იმისათვის, რომ მიმართოთ ყველას. არ ვიცი, ამჯერად დამბულო ხანებში აზნაით გულაჩუყებული ვარ ხოლმე იმით, რომ სულ უფრო და უფრო აღვიქვავ ერთ რეალობას, კერძოდ იმას, რომ ბოლოს და ბოლოს განხორციელდა ის, რასაც ჩვენი წინაპრები საუკუნეების მანძილზე ნატრულობდნენ და ჩვენი წინაპრებისთვისაც ჩვენი წინაპრები საუკუნეების მანძილზე იბრძოდნენ. კერძოდ, ბოლოს და ბოლოს გაგვაჩნია ჩვენი სახელმწიფოებრიობა, რომელსაც ამჟამად უკვე ვერავინც აგვართმევს. მე ზოგჯერ გული მწყდება, რომ ჩვენი მოსახლეობა ამას ისე მკაფიოდ ვერ აღიქვავს, როგორც მოსალოდნელი იყო. ალბათ უფრო მკაფიოდ აღქმადი იგი მაშინ არის, როდესაც ჩვენ ფეხბურთელები მიაღწევენ ხოლმე რაიმე წარმატებას და ჩვენ ქართულ სახელმწიფო ჰიმნს მოისმენთ.
მაგრამ ყოველდღიურ ცხოვრებაში, არ ვიცი რის გამო, ამის აღქმა ნაკლებად შეიმჩნევა მოსახლეობაში. ჩემი სურვილი იქნებოდა და ამას პირველ რიგში საკუთარ თავსაც უსურვებ, რომ ყოველთვის გვახსოვდეს, რომ აი ესეთ უნიკალურ პერიოდში გვარგუნა ღმერთმა საშუალება ცხოვრება და ალბათ ყველა ჩვენთაგანს, რასაც არ უნდა აკეთებდეს, იგი უნდა გვახსოვდეს, რომ სწორედ აი ესეთ უნიკალურ პერიოდში ვცხოვრობთ, იმ პერიოდში, როდესაც ჩვენ თვითონ გვიწევს ჩვენი სახელმწიფოებრივი შემო. Продолжение следует...